ინფორმაცია კონსულტანტთან დაკავშირებით? არანაირი. აბსოლუტურად არანაირი. სატყავ თუ იცით? არაფერი არ ვიცი. აბსოლუტურად. უში პირველ საათზე შეკვინა, ერთ საათში დაბრუნება ბავშვის სახლში. იმის მერე გავიდა რამდენი საათი. არავინ არ ჩანს. არც ინფორმაციის მოყვრელი, არც ბავშვები. რას უკავშირეთ თქვენ ამ ფაქტს? არ ვიცი. Cudzi ar mi-au fi. Cariera pierde. Alba tu când urmează să mă mărtăt. Როგორც აქამდე იდგა მთელი სოფელი ჩვენგვერით და დადგება მთელი სოფელი ჩვენგვერით და მოითხოთ რომ ან მოგცენ ზუსტი ინფორმაცია რა ხდება. Რასნაირად დაკავშირებული სკოლები და გადაკეთოთ ამ გზებს და ეს არის ჩვენი პროტესტის უკიდურეს რომ სხვა ჩვენში ვიდია. Bătăn mindia, tu cum განაცხადეთ ბუშინიომ, თქვენ შვილი დაინახეთ, მაშინ როდესაც ის თქვენ ყავდა აყვანილი შეიარაღებულ დაჯგუფებას. Აი, თუ შეგიძლიათ თქვენ კიდევ დაგვიკონკრეტოთ, რამდენი ადამიანი იყო ის და თქვენ ნახეთ სამი შეიარაღებული ადამიანი. Არა, ხელოსანთან და მიიდეთ. Როგორი იყვნენ ისინი შეიარაღებული? შეგიძლიათ დაგვიკონკრეტოთ? Როგორი იყვნენ და როგორც როგორც ვთქვათ, როგორც ბაიკებს შეეფერებათ. ბორკილები ედოთ თუ აი როგორ ამ მდგომარეობაში? ბავშვები არ გინახეთ, ჩვენ გინახეთ მარტო ისინი. უკან მიყოლოდნენ ჩვენ ბავშვები. შემდეგ მიმართეთ სამართალდამცავებს თუ მანამდე ეძებდნენ უკვე სამართალდამცავები? ეს მოხდა გუში. Да. ამ ბავშვები ძებნა მიმდინარეობს უკვე სამი დღეა. ვერსია რა არის თქვენი? ნამდვილად დაიკარგნენ ისინი თუ? Да, კარგი გამურიცხულია გუში ნაცვლად. Ეს აბსურდია რა. ამის გასი არ შეიძლება მოხდეს. შეიძლება ღამით ნისლიან ამინჩი, ცუდამინჩი შეიძლება რომ მეც და თქვაც შეიძლება რაღაც ორიენტირი და ფორმატულებით წავიდეს, მაგრამ 9:00 საათში, 10:00 საათში ჩვენ ხეობაში წყალი მოდის ყველგან. Და ეს სამი წელს ბოშმაც კი იცის. ნისლის მიმართულებით შეიძლება ორიენტირი გააკეთო და წახვიდეს სოფელში. Da, ara tebi sunt mărtule, mi-ți afude, ești gamuri tulie.